არანაირი ხალბატონი. მესტის მუნიციპალიტეტის გამგეობის ყოფილმა თანამშრომლებმა სოფიკო კვარაცხელია და მაია სორდიამ თვე ჟურნალისტებთან პრეს კონფერენცია გამართეს. მათი განცხადებით ისინი სამსახურიდან უკანონოდ გაათავისუფლეს და მათი გათავისუფლება პოლიტიკური ნიშნით მოხდა. მუშაობა დაიწყო გამგეობაში 2010 წლიდან 2013 წლის 18 თებერვლამდე, ესე იგი 18 თებერვალს დაიწერა ჩვენი ბრძანება, რაც მოვიდა ახალი გამგებელი. მიზეზი საფუძველი არ ვიცი, ვარ არაკანონიერად განთავისუფლებული. 2013 წლის 18 თებერვალს დაიწერა ჩვენი ბრძანება. მიზეზი ბრძანება გვიწერი ბრძანებაში, არაფერი, არანაირი საფუძველი. ბრძანება რეორგანიზაციისა და მათი საფუძველი გამართვისუფლებელი კანონით მაგას ეკრანთან კარგად იმში დაწერილი ბრძანებულებებში უკვეობრივად ის რომ წარმოგიდგინეს რომ წამოვიდეს კომერციზე რომ დამარტეს მათ შეეძლოთ ბრძანებების ხელში დაეჭირათ იმდენად კანონიერ ძალიან ასე განთავისუფლებული ორი თვის კომპენსაციაც მივეცი რაც არა ცოტა რაუკეთებია რა ვიცი ის რაუკეთე სოფიკო კვარაცხელია და მაია სორდია გამგეობაში მიმდინარე რეორგანიზაციის მოტივით სამსახურიდან 18 თებერვალს გაათავისუფლეს. ისინი ამბობენ, რომ გამგეობაში ახალი თანამშრომლები კონკურსის გარეშე ნაცისაური კავშირით აიყვანეს. ყოფილი თანამშრომლების განცხადებით გაათავისუფლების ერთ-ერთი მიზეზი მათი მეგრული წარმომავლობა გახდა. თავიანთი ნაცისაები მოყავთ ჩვენ ხარზე და მთლიანად გამგეობა დაკომპლექტდა მათი ნაცისაები. ოჯახიდან 3-2-3 მაინც დაკმაყოფილებულია მათი ნაცისაები და ჩვენ გამოგვიშვეს სამსახურიდან. კონკრეტულ გვარებს ყავდა საფრთხეები. კონკრეტულ გვარებს ახლა განგებელი ეს ბიძარი საკედლო სამზომარის მოადგილე, თვითონ დეპუტატის დიშვილი არის აპარატის უფროსი. როცა მე ვიქნები დეპუტატი, მეგრელი არც ერთი მეგრელი არ იქნება მის წინაშე. თანამდებობებზე იყვნენ მეგრელები, აქედან სამეგრელოდან ამოსული მეგრელები. და მაგათ გაშვებაზე იყო ლაპარაკი. და გაუშვეს მეგრელები. ყველა გაუშვეს. მესტის მუნიციპალიტეტის გამგებელმა კაპიტან ჟორჟელიანმა სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ დათხოვნა უწყების ორგანიზაციის მიზნით მოხდა და ვაკანტურ ადგილებს კვალიფიციური კადრები დაიკავებენ. ჟორჟელიანის ცნობით გამგებელში დღესაც ბევრი სამეგრელოს მკვიდრი მუშაობს და ამ ნიშნით უწყებიდან არავინ გაუთავისუფლებიათ. ამას იგი თვაკაც იგი გაუშვეს. იგი თუ სამშაბურიდან თვითონ აღნიშნავს, რომ მეგრელები გამიტარჩნენ სამწყობდეს ასე არის. მეგრელები კი არა ისინი არიან, დედები არიან. ასე თვავიღოთ აქ გამოთხოვლები არიან. როგორ შეიძლება მე ასე განვასხვაო მეგრელი იქნება თუ ქართველი იქნება თუ ეს არის პროვინციული გამახასიათებელი ადამიანის რომელიც რა ზონებს ჩორებ. ნაცისტები მიყვანეთ და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მიზა შენია ორდა ჩემი პარტია. როგორ შეიძლება საკრებულოს მოადგილე მესტიის გამგეობის ყოფილი თანამშრომლების საჩივრის შეტანას მესტიის რაიონულ სასამართლოში აპირებენ. გამგებელი აცხადებს, რომ იგი მზად არის ყველა კითხვას პასუხი გასცეს.